New York Times ჟურნალისტი, Financial Times ჟურნალისტი და კიდე რამოდენიმე შევიკრიბეთ და დავიწყეთ ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლება კონფლიქტების და კრიზისული სიტუაციების სხვანაირად გაშუქება. Da konnte es sich auch eine Reaktion auf das Problem, also wenn man so etwas in Chamoedi, jemand schiebt, ich habe die Molenebs, ich revolutioniere, ich habe den Präsident, ich habe den Zahn, die Krise, ich habe den Arabuli, Kazakhuli, Nazili, ich habe Jemeni. Ich glaube, dass ich die Chamoedi, die ich habe, die ich habe, die ich Frustration. Romanzats mengoli ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა იზიარებს იმაზე რომ მე ვიცოდი წამოვედი იემენიდან და იქ აღარავინ არ იყო დარჩენილი მაგრამ ისტორია გრძელდებოდა მაგრამ რადგან იქ არავინ არ იყო ჩვენი ამ ესე იგი editorial agenda-დან უკვე agenda-ზეც აღარ იყო იმიტომ რომ კორესპონდენტი აღარ იყო იემენში და აღარ ფაქტიურად რაღაცას ვაშუქებ მაგრამ ფაქტიურად იმას არ ვაშუქებდი და თვითონ იემენში ყოფნის დროს მოხდა ის, რაც ყოველთვის ხდება, ამ ესეთი breaking news-ის, როცა რაღაც დიდი ახალი ამბები ხდება და ეს არის ის 24 საათიანი ახალი ამბების პირობებში, როცა შენ სულ ეთერში უნდა იყო ან სულ უნდა აწვდიდე ინფორმაციას, შენ ძალიან ცოტა დრო გაქვს და უფრო ნაკლები, იმიტომ რომ უფრო და ის თვითონ მადა ინფორმაციისთვის ძალიან გაზრდილია და შენ სულ ათვის სულ ხარ ეთერში ფაქტიურად. Და ძალიან ცოტა დრო გაქვს იმისთვის, რომ გახვიდე და დაელაპარაკო ხალხს და გააკეთო ის რისთვისაც ხარ იქ ჩასული, ანუ გააკეთო ის რეპორტინგი. Და ამას დავიწყე ფიქრი, როგორ შეიძლება ამის სხვანაირად, როგორ შეიძლება თუ არა შეიქმნას მოდელი, რომელიც სხვანაირად აშუქებს მოვლენებს. Ჩდეთ ამის ძალიან ხანგრძლივი დისკუსიის შედეგად ჩამოაყალიბეთ ესეთი კონცეფცია, რომელიც არის თვითონ ძალიან პრინციპში მარტივი, ქოდა სტორი არის ინტერნეტ პლატფორმა, ჩვენ გავაშუქებთ, რომელიც აშუქებს ერთ კრიზის ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე და მთელი აი ესე იგი რედაქტორული ჟურნალისტური ფოკუსი რჩება აი ამ ერთ კრიზისზე. ეს არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს გეოპოლიტიკური ან გეოგრაფიული ადგილი, შეიძლება იყოს ფინანსური კრიზისი, ეკონომიკური, შეიძლება იყოს ჯანდაცვის რაღაც იბოლა და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი ის, რომ აი ეს ყურადღება რჩება აი ერთ ადგილზე და ეს ზუსტად ის არის, რაც დღეს აი mainstream მედიაში, აი ესეთ ჩამოყალიბებულ მედიაში არ ხდება, იმიტომ რომ საქართველო არის ძალიან კაი მაგალითი იმისა, 2008 წელს აქ ჩამოვიდა უამრავი ტელეკომპანია, უამრავი ჟურნალისტი, ომი დამთავრდა, ან ყველა ვიფიქრა, რომ ომი დამთავრდა, ყველას ყურადღება გადავიდა სხვაზე, ყველა წავიდა და ამის შედეგად პრინციპში არაფერი ისე საფუძვლიანად არ გაშუქებულა. ჩემი პოზიცია ჩალიაბაზე არის ძალიან კაფეო, მე ვთვლი, რომ თუ შენ არ მოწონს ჩალიაბა, ნუ იყიდი ჟურნალს. Ах, მეგონი უნდა დავთვალოს ეს არგუმენტი. ხო და ეს არგუმენტი რომ ხო ეს არ იყოს საშინელება და უკვე მაგრამ ეგ მე არ მისმის, იმიტომ რომ ანუ ეს აქ მე ჩემი საზრით, მაგრამ არ უნდა იყოს. ასე რომ ну ჩემს პირად მე ამაზე ვიფიქრე და ვიფიქრე რა თქმა უნდა, როცა ყველა წერდა hashtag je suis Charlie, მე საწუხარად არ ვარ შალი, მხოლოდ იმიტომ რომ მე არ ვარ ისეთი გაბედული, როგორც იყვნენ ესენი. ანუ ესენი მაინცოდნენ, რომ ძალიან დიდი რისკი ჰქონდათ აღებული და ძალიან დიდ რისკზე მიდიოდნენ. და მე ძალიან დიდ პატრონს ვცემ იმისთვის, რომ მიუხედავად ამისა, ესენი აკეთებდნენ იმას, რაც სჯეროდათ, შეიძლება არ დაეთანხმო იმას, კარგს აკეთებდნენ თუ სულს და იყო რასისტული თუ არ იყო, მაგაზე ჩემი აზრიც უნდა თვლი, რომ არ იყო რასისტული და ყველას ყველაზე გადაობდნენ და ეს არის სატირა და ამაში მდგომარეობს სატირის მთელი აზრი, ხო? ყველა უნდა გააბდო და ყველაფერს უნდა დასცინო. მაგრამ ხო და ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი ალბათ გაკვეთილი პირადად ჩემთვის არის მათი სიმამაცე და მათი გამბედა ალბათ ის, რომ მათ გადაწყვიტეს, რომ გააკეთებდნენ ის, რა ის სჯეროდათ.
სუხარი ჩემს პირად ამ ჟურნალისტიკაში და როცა მე რაღაცას ვაკეთებ, როგორც ჟურნალისტი, როცა მე რეპორტაჟს ვაკეთებ, მე ყოველთვის ძალიან ვცდილობ მივხედავ, რა თქმა უნდა, მე მაქვს ჩემი სიმპათიები, რა თქმა უნდა, მე მაქვს თავი, ჩემი აზრი და მე ყოველთვის ძალიან ვაკონტროლებ ჩემ თავს და ძალიან ყოველთვის ვმუშაობ იმაზე, რომ ამ სიმპათიების და მივხედავად ვცდილობ, რომ გავიგო მეორე მხარე და აუცილებლად აი იყოს ბალანსი, ანუ ინტერვიუების რაოდენობაში თუ ჩემს აი უბრალოდ პირად ცდილობაში რომ გავიგო რას გულისხმობენ და რატო გულისხმობენ ამას და ამ 10-დან 9 შემთხვევაში ეს აბსოლუტურად შესაძლებელია და შენ შეიძლება არ ეთანხმებოდე ვიღაცას სხვას მაგრამ შენ მაინც შეგიძლია დაინახო იმ ან ემოციების ან იმის ლოგიკა და რატო აკეთებენ ისინი იმას, რასაც აკეთებენ. აი ვიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ვისწავლე, ალბათ არის ის, რომ ყოველთვის უნდა მოусმინო იმათაც, ვისი მოусმენაც არ გინდა, მაინც უნდა მოусმინო და ეცადო რომ გაიგო. შეცდომა. შეცდომა ხო. აშკარად არ მოშვენ. არ დამიშვი აშკარად. რაღაცა გამასე, იმდენი იყო რომ არ ვიცი.